ამ ჯოვას ეს არის JavaScript-ის უფრო გაკვეთილი ნომერი 19-ე. გამოვიდეო გაკვეთილში ავხსნით, როგორ შევქმნათ ობიექტი. რა თქმა უნდა, ობიექტის შექმნის რამოდენიმე ტიპი არსებობს. და პირველ რიგში ავხსნათ კონსტრუქტორი ფუნქცია. როგორც ხედავთ, head-ში მაქვს შექმნილი script tag-ი, რადგან ობიექტები იქმნება head-ში. შეგვიძლია ეს მოახდინოთ ცალკე JavaScript ფაილით, ან პირდაპირ HTML დოკუმენტში დაწერით. რადგან თვალსაჩინოების უფრო ადვილია HTML-ში დავწეროთ, დავიწყოთ აქ. იმიტომ ეწოდება კონსტრუქტორი ფუნქცია, რომ ფუნქციის ტიპის სქემას ვადგენთ, ვიწყებთ სიტყვით function. ფუნქციას უნდა დავარქვათ სახელი, რადგან წინა გაკვეთილზე მაგალითად მოვიყვანთ მანქანა, აქაც დავარქვათ მანქანა. შემდეგ პარამეტრებში იღებს ისეთ ცვლადებს, რომელიც ყველა მანქანას აერთიანებს. თუ რა თქმა უნდა, ნებისმიერ სხვა სიტყვას დაწერთ, ისეთი პარამეტრები უნდა მიუთითოთ, რომელიც ამ ნივთის ყველა მოდელს აერთიანებს. მაგალითად, მან ყველა მანქანას აქვს ფერი, ყველა მანქანას აქვს წონა და ყველა მანქანას აქვს სახელი. მიუთითოთ name, რომელიც არის სახელი, შემდეგ წონა და შემდეგ ფერი. ეხლა გვაქვს ფუნქცია, რომელსაც აქვს სამი პარამეტრი. ეს არის სახელი, წონა და ფერი. და ეხლა კონსტრუქტორი ფუნქცია რითი განსხვავდება ჩვეულებრივი ფუნქციისგან? ჩვენ ამ ფუნქციაში წერთ იმ სქემას, რა სქემის მიხედვითაც ჩვენი ობიექტი იხემძღვანელებს. ანუ როგორც წინა გაკვეთილზე განახეთ, დოკუმენტი და წერტილი არის ობიექტის დამახასიათებელი. მაგალითად, დოკუმენტის ობიექტს ეძებს ჯერ ეს კოდი, როდესაც ამას წერთ, და რადგან წერტილით არის გამოყოფილი, შემდეგ მის ერთ-ერთ პარამეტრს, რომელიც არის სიგრძე, რაიმე ტექსტის სიგრძე მაგალითად, length. იგივენაირად ხდება აქაც. მაგალითად, როდესაც ჩვენ წერთ მანქანის სახელს და გვჭირდება ფერი, წერტილი ფერს ვაწერთ. მაგალითად, car.color. car წერტილი color. ეს რომ მოხდეს, აქ უთითებთ this car-ის მაგერ, ანუ მანქანის მაგერ. this წერტილი name. უდრის name და ამას რატო ვაკეთებთ? ეს ობიექტი არ არის. ობიექტს როდესაც შევქმნით, როგორც ახალი ცვლადს ვქმნით, ისე იქნება ობიექტიც. ესე ძნელი ახსნა, ამიტომ შევქმნათ დანარჩენებიც. ჯერ ის დაიმახსოვროთ, რომ ესე იქნება ეს სქემა. შემდეგ წერთ წონა და ფერი. სულ ეს არის. ეხლა უკვე უნდა შევქმნათ ჩვენი საკუთარი ობიექტი. ეს არის ობიექტის სქემა, რომელიც არის კონსტრუქტორული ფუნქცია და შემდეგ ვქმნით საკუთარ ობიექტს, რამდენიც გვინდა, იმდენი შეგვიძლია ხა უკვე შევქმნათ. როგორც აღვნიშნე, ცვლადის მსგავსად იქნება. წერტ var variable, ვარქვით სახელს, უდრის და როგორ განსხვავდება ჩვეულებრივი ცვლადისგან. აქ უწერთ სიტყვას new, ანუ ახალი. new car, ანუ მანქანა. ჩილებში ამ მეთოდს რა აქვს? ამ ფუნქციას რა აქვს? ფუნქცია და მეთოდი ერთად იგივეა. ჩილებში გვჭირდება სამი ცალი ღირებულება. ვანიჭებთ name-ის ცვლად ღირებულებას, წონის ცვლად ღირებულებას და ფერის ცვლად ღირებულებას. რადგან მუსტანგია, მაგალითად დავარქვათ ამას სახელად ფორდი მარკა, წონა იყოს 3 ტონა მაგალითად და ფერი იყოს, რა თქმა უნდა, ბჭალებში. როდესაც ტექსტში ბჭალები არ გავიწელეს, რიცხვებზე არ არის აუცილებელი და ციფრები და black. ერთი ობიექტი უკვე შექმნილი გვაქვს. ანუ შეგვიძლია ხა ეკრანზე გამოვიტანოთ სკრიპტი, ტაგი გავხსნათ. გამოვიძახოთ ახლა ჩვენი ობიექტი. და ეს როგორ ხდება? პირველ რიგში წერთ ობიექტის სახელს, როგორც დოკუმენტის სახელს წერდით, Mustang. წერტილით ყოფთ და შემდეგ იმ პარამეტრს ვიღებთ, რომელიც გვჭირდება. გვაქვს სამი პარამეტრი, რომელიც არის სახელი, წონა და ფერი. რა თქმა უნდა, სამი შეგვიძლია გამოვიძახოთ, მაგრამ მაგალითისთვის გამოვიძახოთ მხოლოდ სახელი.
თუ მიხვდებით ახლა ეკრანზე რა გამოვა. ძალიან ადვილი მისახვედრია. Mustang-ის სახელი არის Ford-ი, რადგან კონსტრუქტორ სქემაში, ანუ ფუნქციაში ვანიჭებთ მითითებული გვაქვს პირველ ცვლადზე სახელი და ეს ცვლადის ღირებულება ამ ობიექტში, Mustang-ის ობიექტში მივანიჭეთ, რომ არის Ford-ი. ნახოთ თუ იმუშავებს. შეგვიძლია ტაიპის მეუთხოთ, აუცილებელი არ არის ესეთ. ისეთ დაინახავს. როგორც ხედავთ, გამოიტანა ეკრანზე Mustang-ის ობიექტის სახელი, რომელიც არის Ford-ი. არც ისე რთული საქმელი არ არის, მაგრამ ოდნავ განსხვავდება ყველაფერი იმისგან, რაც აქამდე ახსენეთ და სხვადასხვა მეთოდების კომბინირებას ახდენს, როგორც არის ცვლადების შექმნა, ფუნქციის შექმნა და ობიექტის გამოტანა ეკრანზე ზოგადად. ეხლა უკვე რამე ღირებული ტექსტი შეგამოიტანოთ ეკრანზე. მაგალითად ჩვენ გვინდა დავწეროთ ესეთი რაღაც. მე მყავს მანქანა, რომელიც არის Ford-ის ტიპის. დავწეროთ. აკვირდით Ford-ის რო გამოვიძახოთ. მე მყავს მანქანა, რომელიც არის Ford-ის ტიპის. აიქა ის არის. რა თქმა უნდა, შეგვიძლია ჩამოვიტანოთ ქვემოთ ეს, არაფერს არ შეცვლისას. ის არის 3 ტონა, 3 გვაქვს აქ მითითებული ამის ღირებულება. ამ შემთხვევაში რა ვწერთ? Mustang წერტილი აქ არის weight. ანუ ზონა. ანუ წერთ. ვაწერთ ტონას. და ორია Mustang color. ამით ვიძახებთ Mustang-ის ობიექტის სახელს, Mustang-ის ობიექტის წონას და Mustang-ის ობიექტის ფერს. და წესით ეს წინადადება შეიქმნება ჩაუდებრივ. რაღაც არის, რომ გავაკეთეთ. და რა არის ეს? როგორც ხედავთ, მეორე ხაზზე როცა გადმოვიტანე, დამოვიცლა აქ პლუსი. და მაგით არის მუშაობა. მე მყავს მანქანა, რომელიც არის Ford-ის ტიპის მარკა. ის არის 3 ტონა და მისი ფერია black, ანუ შავი. პირველ რიგში ვქნით სქემას, რომლის მიხედვითაც ჩვენმა ობიექტმა უნდა ხელმძღვანელოს და შემდეგ ვქნით იმ ობიექტს, რომელიც გვინდა რომ გამოიყენოთ ჩვენს კოდში. და რა თქმა უნდა, მე ვიძახებ ამ ობიექტის იმ თვისებებს, რომელიც გვჭირდება მომენტში. თუ ეს ვიდეო დაგეხმარათ, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალში ხვდებით.